და როგორც იქნა გიორგი თავის მანქანას თავისი ხელი აკეთებს. შეიძლება დავბრუნდი მოკლედ ერთთან ერთად, რომელიც დიდი ხანია არ გამოჩენილა ჩვენს ვიდეოებში. უკვე რაღაცეები გავაკეთე, მაგრამ მე ხა ვიწყებ ვიდეოს გადაღებას და ეს ვიდეოს გადაღების პროცესიც ხანგრძლივია, თუმცა თქვენ ამ ყველაფერს ძალიან სწრაფად და დინამიურად ნახავთ. ზეტის მეიკოვერი, შეგვიძლია ესე ვთქვათ, უკვე გამოწერილი არის წინა ტუჩი, უკანა მხარე, გვერდები და რაც ყველაზე მთავარია, ეხა მივდივართ, რომ ვიყიდოთ დისკები. ამისთვის არის რაღაცეები გასავლელი, ეხა წავიდეთ მოკლედ დისკებთან და გზადგზა ვისაუბროთ. მანქანა არის ისეთი საშინელი გასარეცხი, რომ მეცნობ რწმენია, მაგრამ სამწუხაროდ ესე მოგვიწია. რა შეეხება არავიზუალურ ნაწილს, უკვე ამ ზეთზე დავაყენეთ სპორტული გამშვები, აი ხმაისმის ალბათ. ესე იგი, გამშვების დაყენებას დაიწყო. იდეაში სტოკი უკვე ჩავდეთ მანქანაში, ჯართი, მაგრამ გაიყიდება იმედი მაქვს და დავაყენეთ უკვე ამას. ფიზიკურად მიდგა, ეხლა პატრონ მუშაობს კიდე რაღაცეებს, ამას მიაყენებს, მიყიდით მუხლებს მთელი ამბებს და თავარია კარგ ვიძე იყოს სპორტაქსისთვის, ხშირად გამოვიყენოთ და სხვადასხვა ვიდეოებისთვის და ესე ვთქვათ, გვისორდებოდეს ზეთის მოყვარულებს ამ ზეთის დანახვა. ეგ არის ჩემი აზრით თავარი. დისკებს რაც შეეხება, ძალიან დიდი ხანია ვეძებ, უკვე 6-ზე მეტია ვეძებ ნორმალურ დისკებს, თუმცა ვერ ვიშოვე და ეხა გამოჩნდა ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ნორმალური დისკი, რომელიც მინდოდა ძალიან დიდი პორტიანი დისკები, მაგრამ ერთი იყო და $1,800 და ძალიან ძვირი იყო და ეხა რაც გამოჩნდა რეპლიკებია, თუმცა საკმაოდ ხარისხიანი და ვიზუალურად გონი არ აუშავს, რომ დავაყენებთ ალბათ მე უფრო მივხვდით. ეს უკანა, ეს წინები. ესე გამოიყურება მოკლედ. ჩვენი გამო დიდი პორტიანი როგორც თქვი მინდოდა, მაგრამ ჯერჯერობით ამაზე მეტი საშუალება არ არის, შემდეგ იქნება იმედი მაქვს. უკან დგება 11J, წინ 9.5, ხო? და მოკლედ ნახოთ ერთი სული მაქვს, რომ დავაყენებ და საფურავს გავუკეთებ, მე როგორ დადგება და როგორი ვიზუალი ექნება, ძალიან მაინტერესებს. ამასობაში დაგვაღამდა. მოვედით თეგეტაში, იმიტომ რომ სხვაგან დაიკეტა ჩვენი ნაცნობი ბოქსი, ასე ვთქვათ, და აი აქ აღმოვიდანთ და აი აქ დავაყენებ დისკს. ესეა, როგორი სიამოვნით ზაში. გავიდანე მოკლედ ესეთ დისკები, ხოლო წინა ბოლტები კი ფერადები შევიძინეთ, საკმაოდ ძიმია სხვათა შორის და ნახოთ როგორ დადგება ვიზუალურად. გავკეთეთ. მოკლედ წამოვიდით თეგეტადან, იქიდან გამომდინარე რომ არასტანდარტულ ზომებთან გვაქვს საქმე, ანუ დისკები იყო დიდი, საბურავი იყო პატარა, ჩვენ გვინდა რომ პატარა დავაყენოთ და მოეთკიცოს, მაგრამ დიდი ადგილი დარჩა ესე ვთქვათ საბურავსა და დისკ შორის, ვერ დააყენეს, რადგან აფეთქებით არაყენებენ თეგეტაში როგორც ჩანს და პირდაპირ ესე გადაწმით და დაბერვით არ დაიბერებოდა. გამოვედით ეხა, საღამოს 8:00-ია და ეცდებით მოვძებნოთ რაიმე ადგილი, რაიმე ბოქსი, მაგალითად ლაგუნასკენ, რომელიც დაგვიხედებს, იმიტომ რომ აი გვინდა რომ ამაღამ დავაყენოთ რა, მუღამი მაქვს და მოკლედ ნახოთ როგორ დადგება წინა საბურავი. მე უკანა და მე ერთად. საერთოდ დადგება უკანა. და როგორც იქნა გიორგი თავის მანქანას თავისი ხელი აკეთებს. ამათვის რაც მაგარი გამოცდილებაა, რატომ კაც მუღამი შეხვნენ, ძალიან უცოს ეგ. მაგრამ ეხა მე მგონი ცოტა გავუკრათ მუღამი, იმიტომ რომ ძალიან განიერია ხო რა და არ ვიცი. რა შევი? უჭერ. მოვიდა სუპერის დრო. სანდე არ გამოაჩინე სამარცხვინო. რა სამო? თორე ოპერატორია. რა არის სამარცხვინო? იდეა რა, გაიბერა. კაცი შურა ვერ გაბერა. 99-დან კამერა მე მუშაობს. მე სამი მცდელობა ამისი რა. ოპერატორი კი არა, გმინიხარ.
მე მეგობრებო, მესამე ადგილია, სადაც ცდილობთ უკვე უკანა საბურავებზე 11 ჯეიზზე საბურავის მორგებას. ეხა ავიღეთ ზომებში როგორ არის 255 55-ზე, რომელიც ბევრი ცდილობის შემდეგ როგორც ნახეთ, დავაყენებ. გამოიყურება ესე. ოღონდ სანამ სუპერი არ ჩავასხით, ორი კაცი არ დაადგა ზემოდან და არ წაუნთეს, მანამდე არ ჩაზა. ყველას გირჩევთ აკმოდით, ხამე თუ არ გაქვს საწები. ანუ მინიმუმ კარგად იღადაღეთ რა იგი. Yes, 2000 years later. გეცნობათ, ეს არის ჩემი Nissan 350 Z-ი, რომლის დროც მოვიდა. მოკლედ მონაცემებს რო შევეხოთ, 2007-იანი რესტაილინგი 350 Z-ია, რომელიც 309 ცხენზეა დაახლოებით. ფა არაფერს არ ვაპირებ, ძირითადად ძრავში ჩარევებს და რაღაცა კომპრესორის ტურბოს დაყენებს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ვერ მივიღებთ რაღაცა სასწაულ შედეგს, ვიცი. უბრალოდ რაღაცა ბავშვობის საყვარელ მანქანას მიტოვებთ, ესე ვთქვათ, თუმცა ვიზუალზეც მისახედია და მეთანხმებით ალბათ. გადავწყვეტე ჩამოგვეტანა რამდენიმე დამატება. გამოვიწერეთ ამერიკიდან, ჩამოვიტანეთ წინა დამატება, უკანა დამატება და გვერდები. ასევე ჩამოვიდა დაქტეილი, რომელიც წავა აქ. ეხლა კი ეს პლასპასები გვიდოს მინივენში, მივდივართ GM ტუნინგში, რომელიც იდეალური ადგილია მანქანის ტუნინგისთვის, მაგრამ ამჯერად მხოლოდ დამატებების დაყენებით შემოვიფარგლებით და ასევე თქვენგან ველოდები რჩევებს, განახეთ ფერების არჩევანს GM ტუნინგში და უნდა ამარჩევინოთ საბოლოოდ რა ფერი გადავაკრათ ამ მანქანას. თუმცა ამ ვიდეოში თქვენ ნახავთ როგორც დამატებების დაყენებას, ასევე ძალიან ლამაზ კადრებს აი ამ მანქანაზე გადავიღებთ, როგორც სხვა მანქანებს ვიღებთ ხოლმე. ამ მანქანას რაც შეეხება თუ რატომ ყავს ეს მანქანა, უკვე ვახსენე, კიდევ ერთხელ ვითხრი რომ რაღაცა ბავშვობიდან მომწონდა და თან ჩემი აზრით საკმაოდ იაფი სპორტკარია და გაყიდვასაც შეეხება დამენანა, იმიტომ რომ ამ მანქანას $5000-ად ამის გაყიდვას აზრი არ ქონდა და ამიტომ დავიტოვე და მინიმუმ კირას ვასწავლი დრიფტს, როცა გაიზრდება მაგალითად. ერთადერთი ნაკლი ამ მანქანის ჩემი აზრით ამ კონკრეტულის არის აი ეს ავტომატური გადაცემათა კოლოფი, რომელიც რა თქმა უნდა აუქციონზე ეს იყო და ეს ჩამოვიდა და ეს მოვიგეთ და ამიტომ ჩამოვიდა ესეთი, თუმცა მე არ ვარ რაღაცა დრიფტერი და მემართულებით არ ვაპირებ და არ მაქვს დიდი გეგმები, შესაბამისად საკმაოდ მისაღებია იმისთვის რომ 7 დაწყნარად იარო და როცა მოგინდება უბრალოდ რაღაცა 1-2 გაცურდე. ესეც ასე მოუახლოდით GM Tunings და ძალიან მალე დაგათვალიერებინებთ ინტერიერსაც, მას შემდეგ რაც მანქანას შევაყენებთ, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო რაღაცები ხდება შეგნით და პლუს განახეთ ფირებს. აი ამას ვამბობდი და ამას გულისხმობდი, როდესაც ვამბობდი პრემიუმ ხარისხის მომსახურებას. მიგზანდება ბატონი მეორე სართულზე, სადაც მიიხედება. ხედავთ უკვე პლასტმასებს. წინა ტუჩი გვერდითა დამატება, ეს უკანა დიფუზორი, რომელიც სპორტულ გამშვებზე ქვემოდან მიჯდება და უკანა დაქტეილი, რომელიც აი ესე დადგება ჩვენს მასზე. Ну, პირველ ჯერზე პირდაპირ ვაყენეთ პლასტმასებს შეღებვის დამუშავების გარეშე, რადგან მანქანაზე როგორც გითხარით, შემდეგ სრულ რესტავრაციას ვაკეთებთ, გადაკვრას და ასე შემდეგ და ამიტომ ჯობია ბოლოს მიხედოთ მაგ საკითხს. უბრალოდ ჯერჯერობით ვაყენეთ იმისთვის, რომ გავიქცეთ და გადავიღოთ ის ვიდეო, რაც შეფიქრებული გვაქვს და თქვენს მალე ნახავთ. ეხა კი ის გადამრჩენია GM Tunings და უტოვოთ ჩემი შავი პანტერა. ჩვენ კი წავიდეთ სანტიმეტრნახევრიანი Spacer-ებს ვიყიდოთ და მოვიტანოთ, რომ ბარემ დავაყენოთ და გამოწიოთ დისკები და უკვე დაველოდოთ შედეგს. The next day. საბურავები გამოიწია სანტიმეტრ ნახევრით და დაემატა დამატებები
ეს კი როგორ მოხდებს, ხო? რო არ ხონდა საერთო სხვანაირი იყო და ამ კუთხიდან რო უყურებ, გვერდითა დამატება და უკანა დამატებები საერთო სხვანაირ ვიზუალს აძლევს. რა, უკანას რო გამოიწია რა, კაია. ჩემი აზრით მე ეს სამომავლოდაც შეღებავს ყველაფერს. შეიძლება რომ აი კიდევ ერთი 2 სანტიმეტრი დაიწიოს. საქართველოსი ცხოვრობთ მეგობრებო და ვისაც ყოლიათ უკვე დაწეული მანქანა და გეცოდინებათ ეგ სიმწარე, ამიტომ ესეც პირველი ექსპერიმენტი GM Touring-თან ერთად ჩემს მანქანაზე, რომელიც ახლა ნამდვილად იაპონიის გავს, ჩვეულებრივი ტოკიო დრიფტია, მაგრამ აუცილებელია გადაკვრა, ფერის შეცვლა, იმიტომ რომ შავზე იკარგება ყველაფერი ჩემი აზრით და ამიტომ ველოდები კომენტარებში რჩევებს, რა ფერი გადავაკრათ, რა ფერს გურჩევთ და მეც მაქსიმალურად ვიცდები რომ ესეთი სწორი ჩემ გემოვნებაზე მორგებული და თან ისეთი რომ შეეფერებოდეს ესეთი ფერი გადავაკრათ. საბოლოო ჯამში GM Touring-მა ზუსტად 2 დღეში დააყენა ყველაფერი, ასევე ადგილს გადავწიეთ აქ ალასასები დავაყენე სხვათა შორის ხარისხით არ გამოირჩეოდა ეს დამატებები, თუმცა მაქსიმალურად კარგად შეძლეს და თაგვიყენეს, რასაც ქვია. დანარჩენს უკვე ფერის შეცვლისას ვისაუბრებ აკაურობაზე, როდესაც ამ პროექტზეც მოვიფიქრებთ, დავადგავთ თავს და შევკრავთ და შევცვლით ფერს. მანამდე ველოდები კომენტარებში თქვენს რჩევებს. At this moment that he knew he fucked up. The next day. დილამშვიდობისა ამასობაში დაპირებული ზეთის გადაღების დროს მოვიდა და კი უკვე საბადურებში ვართ და გადავწყვიტეთ მიუხედავად იმისა რომ აკაურობა ძალიან გაცვეთილია აქ გადავიღოთ ზეთის ვიდეო. კამერას აწყობენ ბიჭები, აუჩი ჩაზდება ერთი ადამიანი და იქიდან გადაიღებს, ასევე ფეხით სიარულიც გადაიღებს, მაგრამ თავი ის არის რომ ზეთი გამოიყურება ისე უფრო სწორად იმასთან ძალიან დაახლოებულად როგორც მე წარმომედგინა. ფერის შეცვლას რა თქმა უნდა აუცილებლად ვიზამთ, მაგრამ მანამდე მაინც გულმა არ მოგვითხინა და გადავწყვიტეთ გადაგვიღო აქ. როდესაც ფერს შევცვლით და გადავაკრავთ და კიდე რაღაცებს დავამატებთ, აუცილებლად კიდე გადავიღოთ. მოკლედ ქრისტესია რაღაცა ტრიუქს გვიპირებს, ტრიუქი. მე აუზე ვარ ეხა. მე ჩავჯდები ეხა მანქანაში და ნელ-ნელა დავიწყებთ მოძრაობას. გადავავით, მაგრამ ამის მეტი ვეღარ მივდივართ მეგობრებო. ძალიან გზელი იყო და იმენა შევირგე. გადავიღეთ, კადრები ნახეთ, სრულ ვიდეოსაც ნახავთ ცალკე, რომელსაც აღწერაში დავლინკავ აუცილებლად, თუ მოვასწარით მონტაჟი. ეხლა გავეშურეთ ქალაქში, წინ მაქვს რაღაცა სიუჟეტის გადაღება, მერე სამი შეხვედრა, მერე კიდე საღამოთი unboxing-ის გადაღება. არ დაგავიწყეთ, გამოიწეროთ ეს არხი, subscribe, გააქტიურეთ ზარისღილაკი, ზეთის ვიდეო თუ კიდევ გვინდა, დაველოდები კომენტარებს და აუცილებლად გადავიღებთ. ფერის შეცვლას, ანუ გადაკვრას და პლუს კიდე რაღაცების გაკეთებას, ასევე ინტერიერში გვინდა ჩავერიოთ და ეს მანქანა მინდა მივიყვანოთ იმ ეტაპამდე, რომ სპორტახშიც გადავიღოთ ხოლმე და ნებისმიერ დროს, როცა დაგჭირდება რაიმე სპორტკარი, ყავდეს მინიმუმ ზეთი, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ალბათ თქვენც, იმიტომ რომ ძალიან მეური მეკითხებოდა ამ მანქანაზე. ძალიან დიდი მადლობა, შემდეგ ვიდეომდე. დროებით.